ჭკვიანი ადამიანების სისულელეები. ასე უწოდა ინგლისელმა ფსიქოთერაპევტმა ფობიას. ფობია შიშის ერთ-ერთი სახეობაა, რომელიც უმიზეზოდ წარმოიშობა და კონტროლს არ ექვემდებარება. არავინ იცის ნამდვილი მიზეზი თუ რა იწვევს ფობიას, თუმცა მეცნიერების დაკვირვებით ის ძირითადად ჭკვიან და განათლებულ ადამიანებს უჩნდებათ. შიშის აკვიატებული განცდა ასევე ხშირია სუსტი ფსიქიკის, ემოციური და დიდი პასუხისმგებლობის მქონე ადამიანებშიც. კვლევები აჩვენებს, რომ ყველა ასაკობრივი ჯგუფის ქალები სხვადასხვა ფობიის მიმართ უფრო მითრეკილნი არიან, ხოლო 25 წლის ზევით მამაკაცებში ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა. ფობიის რამდენიმე ასეული სახეობა არსებობს და მათი რიცხვი ტექნოლოგიურ მიღწევებთან ერთად იზრდება. საზოგადოებისათვის კარგად ცნობილი ფობიების გარდა არსებობს საკმაოდ უცნაური და იშვიათი. აბლუტოფობია, ბანაობის შიში, ნომოფობია, უტელეფონობის შიში, კიბერფობია, კომპიუტერის შიში, აუტოფობია, საკუთარი თავის შიში, პენტეროფობია, სიდედრის შიში, ფაგოფობია, ჭამის შიში, ინოფობია, ცოლის მოყვანის შიში, ფილემაფობია, კოცნის შიში, ეროტოფობია, სიყვარულის შიში, ეისტროფობია, სარკეში ჩახედვის შიში. ამ ფობიით პამელა ანდერსონია დაავადებული. ცნობილ მსახიობ ტომ კრუზს კი ფლაკროფობია სჭირს, მას გამელოტების ეშინია. საფრანგეთის იმპერატორს ნაპოლეონ ბონაპარტს კატების ეშინოდა. ეს აულოროფობია, რომლითაც ასევე ჰიტლერი, მუსოლინი და იულიუს კეისარიც იყვნენ დაავადებულნი. ლეგენდარულ რეჟისორს ალფრედ ჰიჩკოკს კი თურმე ყველაზე მეტად კვერცხის ეშინოდა. ამერიკის მოსახლეობის 8% სხვადასხვა ფობიითაა დაავადებული. ყველაზე გავრცელებული კი აკროფობია, სიმაღლის შიში, კლაუსტროფობია, დახურული სივრცის შიში და აეროფობია, ფრენის შიშია. საინტერესოა თუ რა მდგომარეობა ამხრივ საქართველოში, რომელი ფობიებია ყველაზე მეტად გავრცელებული. ძალიან ხშირად მოგმართავენ სოციალური ფობიით, როდესაც ადამიანს გარკვეული სოციალური სიტუაციების შიში აქვს. საკმაოდ ჩვეულებრივი ფობია. სხვათა შორის დაკავშირებულია ეს ფობია აგრეთვე სიმორცხვის განცდასთან და სიმორცხე ალბათ ყველაზე გავრცელებული პრობლემა არის მსოფლიოში. ექიმების დაკვირვებით ფობია იწვევს ნაჩქარევ დაბერებას, სხვადასხვა ორგანული დაავადების წარმოქმნას, მაგრამ მთავარი ისაა, რომ ეს ფობიები განკურნებადია და ამაში გამოცდილი ფსიქოთერაპევტი დაგეხმარებათ. რო ვთქვათ, ფობია რა არის? როდესაც იქნება გარკვეული სიტუაცია, გარკვეული სტიმული ჩდება შენს, ასე ვთქვათ, ველში, შენი არსებობის ველში და შენ არ აქვს სხვა ალტერნატიული რეაქცია თუ არა და შიში გაქცევა, ვთქვათ, ეს არის შეზღუდული არჩევანის მდგომარეობა. ამიტომ კურნალობის მეთოდები მიმართულია აი სწორედ იგივე სტიმულის აღქმაზე, ოღონდ რეაქციის ცვლილებაზე. მაგალითად, თუ მე მაქვს სიმაღლის შიში, მაგრამ ვთქვათ, არ ცხოვრობ მაღალ შენობაში, არ მივდივარ ალპინისტურ ექსპედიციაში, ფაქტიურად ეს ფობია რეალიზებული არ არის. ფობიის მკურნალობის ყველაზე ეფექტური მეთოდი საკუთარ თავთან მუშაობაა. მაგალითად, თუ თქვენ ლიფტით მგზავრობის გეშინიათ, უნდა შეხვიდეთ ლიფტში და როდესაც მიხვდებით, რომ არაფერი დაგემართათ, ჩათვალეთ, რომ ფობია დაძლეულია. ყურადღება უნდა მიაქციოთ კვების რაციონსაც. არ ჭამოთ შოკოლადი. მოერიდეთ ყველა იმ პროდუქტს, რომელიც კოფეინს შეიცავს, რადგან კოფეინის სიჭარბე ორგანიზმში აძლიერებს პანიკას და ზრდის შეტევების სიხშირეს.